მოგესალმებით, საჯარო გაშლა, ვნახოთ სახელწოდებით. შერიგდებით თუ არა თქვენ და თქვენი ჩაფიქრებული. თუ აღარ შერიგდებით აღარასდროს. არჩევანის წინაშე იქნებით შერიგდეთ თუ არა. მონატრება მაინც შერიგებამდე მიგიყვანთ საბოლოო ჯამში. ენერგეტიკულად არჩევანის წინაშე ყოფნის შემდეგ ისევ ერთი და იგივე წრიდან გამოხვალთ და ეს არჩევანი ემსახურება მონატრებას მონატრების შემდეგ კვლავ დაილაპარაკებთ, მაგრამ ერთ აზრზე ვერ შეჯერდებით. შერიგება ჩანს 5 თვის ვადაში მაქსიმუმ დასტაბილურებისკენ. მანამდე ნელ-ნელა ბევრი ჩხუბის და კონფლიქტური ფონის ნიადაგზე მაინც იქნება შერიგებები, შეხვედრები, კომუნიკაციები, მაგრამ ასე დასტაბილურება უფრო მერე. დასტის ბოლოს დავტოვოთ ჩვენი უმშვენიერესი იმპერატრიცა, რომელიც ძალიან ბევრ კარგ საქმეს ემსახურება. და აუცილებლად უნდა იყოთ ამ ვაიბებში და ენერგიებში, რადგანაც თქვენ გახსოვდეთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ბედნიერებისთვის დაიბადეთ. მადლობა ყურადღებისთვის 24-დან 30 დეკემბრის ჩავთვით 50%-იანი ფასდაკლება არის სრულ დიაგნოსტიკაზე და თუ გინდათ კონსულტაციაში ჩაწერა, შეგიზარო მომწერო პირად შეტყობინებებში. მადლობა ყურადღებისთვის.